რა თქმა უნდა. ესეა, ბიბლიაში ესე წერია. კი, რა თქმა უნდა, არსებობს. იმიტომ რომ თუ ეს არ არსებობს, მაშინ ადამიანის არსებობა ძალიან დიდი საცოდაობა იქნებოდა. გასაკვირვებით. გასკვირვებით. არაფრისგან შევიქმენი? ჯერა. არ ვიცი. რავი, კი? აი, აი, მანდ ვიჭედები, რატო რა ვიცი? ძალიან მინდა რომ დავიჯერო ყოველ შემთხვევაში. ხო, ყველა მზათაო ვარ სიკვდილისთვის, მაგრამ მაინც აი ბოლომდე არ აქვს ადამიანს გათვითცნობიერებული რომ მოკვდება. და ამიტომ თუ მაგას ახლა რაღაც თეორიულად წარმოვიდგეთ, მაშინ ისიც უნდა წარმოვიდგინოთ, რომ როდისღაც ავდგებით. ნაწილობრივ. რა ვიცი? მაქვს ისეთი რაღაც ცხოვრებაში განცდილი, რომელმაც დამანახა ეს ყველაფერი. რა ვიცი? არ ამგონია რომ რამე იყოს. არა. რა ვიცი, არა. ჯერაც თუ არა სიკვდილის მერე სიცოცხლე. აუ, ღადა, აუ, იქიდან დაბრუნებული არავინ არ მიდახია ჯერ და ცოიცია ჯერა. აი ეს. არა, არა მჯერა, არანაირად არ არსებობს. არა, არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი მოგონილია, ფანტაზიებია ხალხის რა, რაღაცას ემაშვებიან რა, ზებუნებრივ ვითომ რაღაც არსებობს, მაგრამ აღარაფერი არ არსებობს, ეგ არის ტყუილი რა. ატყუებდნენ ხალხს, მე ალბათ ისინი ეკლესია ატყუებდა ხალხს, მოკლედ მღვდლები, რა ვიცი, მე მუშებდნენ იქ სადღაც მონებს ატყუებდნენ მეფეები, რომ ღმერთი არსებობსა რომ მოკვდებიო, მე იქ კარგად იქნებიო და ამიტომ იმუშავეო და რაღაცა. ეს არის ყველაფერი ტყუილი, არ არსებობს ეგა რა, ეგ არ არის. აი მე მჯერა პურისა და წყლის რა. მეტი არაფერის არ ამჯერა.